ხალხია, ვაწელია, სანამარ დავიღებით, ან წყალი არ მოგვეცი, ჩიჩო. წყალი სანამარ დავიღებით, ხოლო მე რეგულის და ამა არ მოიღე. მე არ მიდა. ანუ არ მოიღე, მაგრამ ჩვენ მაგეთი არ და იკივლე, კაი ისო. მე რა გინდა ისი რო ხნა? რო დავიღალოთ რა, არის სამასი კაცი. ზოგს დაშევიყავს, ზოგს ძოლი ყავს ორსული, ზოგი ორსულია და მერე რო თქვა ყალავეთოდი მოდი დავიღალოთ. აი, ბოში მაინცა მაგან, მაგან დევიდა. მაგან დევიდა. მოცლიდან გვატყუებ, მაგრამ აბა, მოკმედება ვერ დავინახე. აი, ნეკოთ ესა. გველი მოკმედება ვერ დავინახე. ესა არის. რა ეს არის? სამას კაც გინა შეტენო? საფრანგეთ პარიზის ძგვნავში გინა სამას კაცი შეტენო? აღმიიღე ყავს რა, ნუიქებ რა მაგეთ. არ მიიღე. არ მიიღონ ბაგათები, ხესხა მოფრინავო. არ მიიღონ ძმაო. რა ხდება და ქუთაისის ბარსელონის რეისი გაგიუქმეს, არც კომპენსაციაო, არც სასტუმრო, არაფერს არ გაუვნებიან. არა რა გავიდა შეხედე 131 19 რა ქუთაისი ბარსელონის რეისი გადაიდო ფიფრინავში აგვიყვანეს ბორდინგი დაიწყო 1 საათის დაგვიანებით დაახლოებით მე აგვიყვანეს ფიფრინავში როგორც აღმოჩნდა კონდიციონერი გაფუჭებული იყო და კონდიციონერი ისე გააკეთეს ფიფრინავში რომ არც გვითხრეს საერთოდ და ფიფრინავი ისე დაშალეს დააწყეს რომ არც ვიცოდით რა საკეთებდნენ და რა ხდებოდა საბოლოოდ გააკეთეს კონდიციონერი და კონდიციონერის გაკეთების შემდეგ უკვე აფრენის დროს ძრავი გაითიშა ერთი და შემდეგ მეორე ძრავი წვიმა და ახოვით ნახევარი საათი ჩაკარილები ვიყავით ფიფრინავში კარებს არ ვიცნობდნენ კონდიციონერი გაითიშა რამდენიმე ადამიანი გახლა ცუდა თქვი წავიდა და ну რა ვიცი ახლა საბოლოოდ გაგვიწეს კარები და არაფერი არ მოიცი ახალი რეისი არ იქნება ჩვენ Okay, yes. Is it possible to bring the airplane today or no? No, sure not. No, that's impossible.